საზოგადოებრივი პრივი რადიო ერთი და საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაცია წარმოგიდგენთ. მაია მაცხონაშვილის გადაცემას მედიატორი. მედიატორი. გამარჯობა, მოგესალმებათ მედიატორი და გადაცემის წამყვანი მაია მაცხონაშვილი. დღესაც ისევე როგორც ყოველ პარასკევს, ზუსტად ამ წუთიდან მომდევნო 40 წუთის განმავლობაში საზოგადოებრივი რადიოს რადიო 1-ის ეთერში ტალღაზე FM 102.4-ზე, ასევე ინტერნეტ საიტზე radio1.gr გადაცემის სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ თემაზე, რომელიც ბავშვებისა და უფროსების ურთიერთობის საინტერესო ასპექტს ეხება. მედიატორი ყოველ პარასკევს 16 საათსა და 10 წუთზე. მედიატორი, გადაცემა ბავშვებზე, უფროსებისათვის. მედიატორი. რას ნიშნავს манипуляция ურთიერთობაში და როდის ან რატომ უჩნდებათ უფროსებსა და ბავშვებს ერთმანეთით манипуლირების სურვილი? როგორია манипуляციის მექანიზმი და რას ისახავს მიზნად манипуляტორი, როცა ის შეგნებულად ცდილობს სხვა ადამიანით манипуლირებას? აცნობიერებენ თუ არა манипуляტორები სხვებით манипуლირების სურვილსა და მის მიზეზებს? როგორ გაუმკლავდეთ манипуლირების ცდუნებას, ან როგორ დაიცვათ თავი манипуляტორისაგან? ზარალდება თუ არა ბავშვებისა და უფროსების შორის ურთიერთობა ურთიერთ манипуლირების შედეგად? თუ თქვენ ეძებთ პასუხებს თემასთან დაკავშირებულ ამ და სხვა კითხვებზე, მომდევნო 40 წუთის განმავლობაში დარჩით ჩვენთან ერთად ტალღაზე FM 102.4-ზე, საზოგადოებრივი რადიოს რადიო 1-ის ეთერში, ასევე ინტერნეტ საიტზე radio1.gr. მოსმინეთ მედიატორს, რადგან გადაცემის სტუმრები, რომლებსაც მოგვიანებით წარმოგიდგენთ, სწორედ ამ საკითხებზე სასაუბროდ მოვიწვიე და თუ გსურთ საკუთარი მოსაზრების გაზიარება ან შეკითხვის დასმა, ისარგებლეთ ტელეფონებით 240-91 92 ან 240-92-92 და ხმის რეჟისორი თეა ბიჭაშვილი უზრუნველყოფს თქვენს ჩართვას ჩვენს პირდაპირ ეთერში. მედიატორი. საზოგადოებრივი რადიო 1-ის ეთერში. ტალღაზე FM 102.4. ყოველ პარასკევს 16 საათსა და 10 წუთზე. მედიატორი. შეგახსენებთ, რომ მედიატორი საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაციის მხარდაჭერით მზადდება. გეტყვით იმასაც, რომ ინტერნეტ საიტის radio1.gr მეშვეობით radio1-ის გადაცემების არამარტო მოსმენა, მათთვის თვალის მიდევნებაც არის შესაძლებელი. ინტერნეტში ასევე შეგიძლიათ მედიატორის და radio1-ის სხვა გადაცემების ვიდეო ჩანაწერების ნახვა ვიდეო პორტალის YouTube-ის დახმარებით. დღევანდელ გადაცემას კი სტუმრობენ ფსიქოლოგი ნათია ცერცვაძე და ჟურნალისტი გვანდა კასრაძე. მოგესალმებით, მადლობას გიხდით, რომ მოხვედით გადაცემაში სტუმრად. დღეს გვინდა манипуляციებზე და манипуляტორებზე ვისაუბროთ, ბავშვებსა და უფროსებს შორის ურთიერთობაში. თავდაპირველად ნათიას ვკითხავ, რომ განმარტოთ, სპეციალისტები რას გულისხმობენ ურთიერთობაში манипуляციის ქვეშ? Манипуляция ეს არის სოციალური და ფსიქოლოგიური ფენომენი, ასე ვთქვათ, რომელიც მისწრაფვის манипуляტორი ადამიანი მისწრაფვის შეცვალოს სხვა ადამიანის აღქმაგარკვეული საკითხის მიმართ, ან თუნდაც ქცევა, უფრო სწორად ძირითადად ალბათ უფრო ქცევისკენ მიდის მე ამის შეცვლა. სწორედ ეს არის манипуляტორი ადამიანი, ვინც ცდილობს სხვადასხვა გზებით და ხერხებით მოახდინოს ეს. რა თქმა უნდა, მას უნდა ქონდეს გარკვეული უნარები, ასე ვთქვათ, იმისათვის, რომ მიაღწიოს თავის შედეგს, მიზანს, დიახ. და თუ შეიძლება ვთქვათ, თუ გნებავთ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვილაპარაკოთ, თუ შეიძლება ვთქვათ ადამიანმა დაისახოს მიზნად, რომ ის გახდეს манипуляტორი და რაღაც ძალისხმევის და რაღაც ვარჯიშების შედეგად მიაღწიოს ამას. რატომაც არ შეიძლება, უბრალოდ გარკვეული უნარები მაინც უნდა ქონდეს, უნდა შეძლოს და ანუ შესწავლა შეიძლება. შეიძლება. ხდება, რომ დესაც თავის თავად გამოდის და მე აცნობიერებს, რომ ეს კარგი საშუალება იმისთვის, რომ მიიღოს სასურველი, შესაძლოა მიზნადაც დაისახოს და არა
უბრალოდ ბუნებრივად არ გამოვიდეს, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მაინც ალბათ გარკვეულ უნარებს უნდა ფლობდეს იმისთვის, რომ ეს შეასრულოს კარგად და როდესაც თავდაპირველად მიიღებს შედეგს და მიხვდება, რომ დიახ, ამით მე შევძელი მანიპულაციით რაღაცა მიიღება, თუნდაც შესაძლებელია. ამ შემთხვევაში შეიძლება უფრო ადამიანი მერე უფრო უკეთ და უკეთ რაღაცას გეგმავდეს, სახავდეს მიზანს და ასე ვთქვათ, ასე იღებდეს სასურველს. როდის და რატომ უჩნდებათ უფროსებს და ბავშვებს ერთმანეთით მანიპულირების სურვილი? Ну, აქ ალბათ პასუხი ცოტა შეიძლება რაღაცა გარკვეულ დროზე ვილაპარაკოთ, რაღაც პერიოდზე მათ ურთიერთობაში, თუ ეს თქვათ რაღაც კონკრეტული სიტუაციებიდან გამომდინარე ჩნდება ეს სურვილი. ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც მანიპულაციის სურვილი ჩნდება ადამიანში, იქნება ეს პატარა ასაკში თუ მოზრდილში, თუ ზრდასრულში, მნიშვნელობა რა აქვს? ეს არის სურვილი იმისა, რომ რაღაცა მიიღოს გარკვეული, რასაც მანამდე ვერ იღებდა სხვა გზით. ბავშვებში ხშირად იწყება ტყუილი ამ დროს, ანუ იგივე ეს შეიძლება რომ მანიპულაცია ჩავთვალოთ, როდესაც რაღაცა სიტყვები ამას განუხილავთ დაწვრილებით, ალბათ მოგვიანებით. უფროსებშიც ასევე, როდესაც სურთ რაიმეს მიიღება, ამ დროს მიმართავენ გარკვეულ გზას. თუმცა აქ მნიშვნელოვანია გავითვალისწინოთ, რომ მანიპულატორი, ასე ვთქვათ, უნდა იცნობდეს მსხვერპლის სუსტ მხარეებს, მას კარგად უნდა იცნობდეს ალბათ იმისთვის, რომ შეძლოს მანიპულირება. უნდა შეძლოს ასევე აგრესიის დაფარვაც. გაჩნია პრინციპში მანიპულაცია შეიძლება რაღაც შემთხვევაში ჩავთვალოთ, რომ სასიკეთოდაც გამოდგეს, ასე ვთქვათ, იქნება ეს ოჯახში თუ არ ვიცი მეგობრებთან ურთიერთობაში თუ ზრდასრულ ცხოვრებაში ზოგადად. იგივე კარგი მაგალითია, მაგალითად, ექიმის და პაციენტის შემთხვევაში, როდესაც სურს რომ რაღაცებზე დაითანხმოს, ან უბრალოდ დაფაროს რაღაცა, შენიღბოს ეს აგრესია, უბრალოდ უნდა შეეძლოს რომ შენიღბოს რაღაცა გარკვეული აგრესია, რაც აქვს, რათა მიიღოს ის, რაც ჩაიფიქრა, ასე ვთქვათ. და ალბათ ძირითადად, ნუ ასაკი ესე განსაზღვრული არ მგონია რომ იყოს, მაგრამ ბავშვებში, როდესაც ტყუილის ცნება ჩდება საერთოდ, რომ მათ შეუძლიათ რომ ტყუილით მიიღონ, მერე ეს უფრო და უფრო იზრდება, სკოლის პერიოდში უფრო აქტიურია, ასე ვთქვათ, ეს მანიპულაცია სხვადასხვა გზებით, პატარა ასაკშიც, ძილთან დაკავშირებით, ჭამასთან დაკავშირებით, თუნდაც მეცადინებასთან დაკავშირებით. ძალიან ბევრნაირი მრავალფეროვანი გზა არის და საკმაოდ ჭკვიანები არიან ნამდვილად და ახერხებენ. არსებობს მოსაზრება, რომ მანიპულატორის მონაცემები, ასე ვთქვათ, საფუძველს სათავეს იღებს ჩვილობის ასაკიდან, როდესაც ბავშვს არ შეუძლია ვერბალურად გამოხატოს თავისი სურვილები და გრძნობები, გამოხატავს ამას მხოლოდ ემოციით, მხოლოდ ტირილით, ვთქვათ, ან სიცილით, ხო? და მისი, ასე ვთქვათ, ჩვევები მანიპულატორის სწორედ ამ ასაკში შეიძლება ჩვევებს ჩაეყაროს საფუძველი. კი, ნამდვილად, როდესაც უნდა ახალ შობილს, როდესაც ტირის და დედაეფერმა ხშირად უთქვამთ შობლებს, რომ აი ხელში რო ავიყვან, მაშინვე ჩუმდება, რომ დავაწვენ ტირის. ანუ ეს ერთგვარი საშუალებაა მათთვისაც, რომ ეს ემოციური, აი ამ გამოხატვით, ტირილით ხვდებიან ალბათ, რომ ეს არის გზა იმისთვის, რომ დედასთან ემოციდია. მათთვის სასურველი მიღების. მიიღონ სასურველი, ასე ვთქვათ, შედეგი. შედეგი, ნამდვილად. კარგი. უფროსებს რა ამოძრავებთ, როდესაც ისინი ცდილობენ ბავშვებით მანიპულირებას? მართვა, როდესაც შობელსა და შვილზეა საუბარი, როგორც ეს უფრო ხშირად ხდება, რომ ბავშვი მანიპულირებს შობლით, ანუ ეს იქნება ჩვილობიდან დაწყებული თუ შემდეგ უფრო სკოლის პერიოდი ნებისმიერ ასაკში, ანუ უფრო ძირითადად ცდილობენ შვილები მანიპულირებას შობლებით, თუმცა რა თქმა უნდა შობლები ცდილობენ და ეს არის ალბათ ერთგვარი სტრატეგია მათთვის, მართვის საშუალება საკუთარი შვილების და ასევე ნუ პატარა ბავშვების იგივე მასწავლებელი მოსწავლეს ის რო ავიღოთ, ხო, შემთხვევაც რაღაცით მანიპულირებენ რაღაცას რომ მიიღონ, ასე ვთქვათ, ნუ ნებისმიერ შემთხვევაში მანიპულაცია არის საშუალება რომ მიიღო ის რაც გსურს, ხო, სხვანაირად ამისთვის
Gurandras. Pentru perechla conflict și șesulas da. Pentru perechat murtierto va vizgar ceva, s-ar putea unde răgat tactica jobia. Răviți, eba băușe psalot, ce întitun va sta ulit manipulire vas. Echla camaxenda, patararoi cu ce mișuili. Teatr și Zalenti teatralul festivali, oda spectacle unde ca guetana. Dar carga ce e zlo, magram arconda surul, lui etam așa da. Așa dau pe tiro, ghirgeti metki, ragața, ciupa ciupsi, ragați, sa tamașu e bine, ragața, cam peti, oda. Mere, gamovi rene, amis gulistus, man, miro, am spectacle și mănânțele, oba, gai, marcius, festival, mama ca ți s-au gătit să rolis, și eu sunt rulevele, oba, și pari dan gasul spectacle, oam să arac niște oba. Mere auxeni me masro, credem-mă că gaxos este campeti. Văd că m-am dar gaxos, dar ga interesează, mi-a dat campeti era perioada. Magram mi-a mis hatrit rad ga getemet că hom gamogat că da hom mire beurat u prometi am ambis ganmet că da șevet să deros mere este ce manipulirebo am exsna gide vratom ga va gete ase da. Sa ciucris tema. Et cuarates uque manipulația ca ar gamodis. Ce mi se pasă mi timp de mărul rodisat Adamian tavisi sacțielis motivs uxnis meori Adamian se sucă mare pe sucă gulahtiri uxnis toba că didi iqo 5 წლისას მაგას ვერ გავაგებინებდი უბრალოდ მე 4 ხარი რომ აი ასე ხდება როცა არ გვესმის ჩვენთვის ასიკეთო რაღაცეები და ამის მე უფრო მეტად დამიწყო ყურის გდება მართალი რო გითხრათ და ესეც მანიპულაციისთვის გამოვიდა იმისთვის რომ შემდეგ უფრო კარგად მოესმინა მშობლების აზრი კეთილი მექანიზმებზე რო ვილაპარაკოთ რა მექანიზმი მოქმედებს მაშინ როდესაც გნება ბავშვები მანიპულირებენ მშობლებით ან ზოგადად უფროსებით, ან პირიქით უფროსებით ცდილობენ, რომ ბავშვებით მანიპულირება მოახდინონ. ბავშვებს ძირითადად აქვთ ესეთი რამოდენიმე მექანიზმი, არსებობს უბრალოდ, რომელთა ცდილობენ მანიპულირებას. ესეთი პირველი არის ძალიან გავრცელებული ტირილი, თხოვნა, გამოძალვა, ასე ვთქვათ, მშობლიდან და ეხლა მაგალითები მოვიყვანოთ, მაგალითად როდესაც მაღაზიაში არის მშობელი ბავშვთან ერთად და სურვილი აქვს რომ რაღაცა უყიდოს თედამ და იწყებს აქ ტირილს ან ნებისმიერი ბევრი შემთხვევა შეიძლება გავიხსენოთ მსგავსი როდესაც ბავშვის თხოვს რომ ეს ჩემი სრულე და მე მე ამას გავაკეთებ ანუ გამოძალვა ამ შემთხვევაში ეს არის გამოძალვა მშობლისგან ნუ ნებისმიერ შემთხვევაში ეს პირველი მეთოდი რაცაც იყენებენ ჩვენი კეთილგან ყობით სარგებლობენ და ხო გასტით კი რაღაცა თავის შეწოდება მაგალითად სულ ნუ ამაზეც ვისაუბრებთ და ამ დროს მნიშვნელოვანია ძალიან რომ მშობელი იყოს ძალიან ესეთი დარწმუნებული იმაში რასაც აკეთებს თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში უნდა გაითვალისწინოს ბავშვის საჭიროებები მოთხოვნილებები და უნდა იყოს სამართლიანი ბავშვსაც უნდა ქონდეს განცდა რომ ის არის სამართლიანი იქ შეიძლება მოერიდოს დედას ხშირად ერიდები ამ მსგავსი ტოტს ხახა ეს მინდოდა მე კითხავ თქვა როდესაც ბავშვი მანიპულირებს ცდილობს რომ უფროსები მანიპულირება მოახდინოს უფრო ხშირად დაკვირვებული უფროსი ალბათ ხვდება რომ ბავშვი მისით მანიპულირებას ცდილობს ხო და მაინც ეგებიან ხოლმე პროვოკაციას და აი რა არის ის რის გამოც თქვათ უფროსები მიუხედავად იმისა რომ ხვდებიან ბავშვის გეგმა თვალნათლია გასაგებია რომ ეს კი ბატონო ძალიან ბევრჯერ მქონია ეს სურათი რომ გას ბავშვი გალურჯებული ტირილისგან გამწვანებული ბრაზისგან დედა ორივენი ერთმანეთს უყურებენ და აღარიციან რა უნდა ქნან ბავშვი როგორც წესი არის ხოლმე სამწლამდე და ხვდები რომ ეს სიტუაცია ტიპური რომ აი ტიპური რაღაცა სიტუაცია და მივდივარ და ვეკითხები რამდენი წლისაა ეს ბავშვი და აი არ უნდა არც ერთ დათმობოთ განან შუა გზაზე და ორივე ბრაზისაგან აი აღარ არიან სკოლაზე და მივდივარ და ვეკითხები სამის არ არის უიმე რა ადრე დაწყებია ვეონები სიჯუტის პერიოდი ეს ხო ჯუტია ხო ამ პერიოდში მეოთხე ვერ გრძნობენ რატო აკეთებენ ამას თავის თავთან
რანაც წინააღმდეგობაში არიან, მაგრამ ეს ხომ იცით რო გონების ნიშანია მეთქი გონიერების. Იმ წუთას ეცლება დედას განწყობა ბედნიერია ძალიან და მერე ხდება ის რო ესე იგი იქვე ვთხოვ რომ თუ შეგიძლია რომ სხვა რაღაცაზე გადაუტანო ყურადღება შენ შულს, ნუღა გაეჯიბრები ამ სიჯიუტეში და რაღაცნაირად ხო ვართ უფრო დიდები და ხო შეგვიძლია რომ უბრალოდ იმ მომენტში სხვა რაღაცაზე გადაუტანო და ესეც ალბათ მანიპულაციის კარგი მაგალითია. სხვათა შორის აი მეორე და მესამე ძირითადად მექანიზმებს რაც გამოყოფენ არის სიბრაზე მეორე და მესამე არის სწორედ სიჯიუტე. ანუ როდესაც რაღაცა თუ მოხდა ისე რომ პირველი ეს ტირილია, ნუ არ გაუვიდა ბავშვს, შემდეგ გადადის უფრო აგრესიულ მასზე გამოხატულებაზე შეურაცხყოფა შეიძლება იყოს, ნუ გაწევიან და კი ნამდვილად, ანუ ამ დროს ძალიან სწორად აღნიშნეთ, მშობელს ძალიან კარგად უნდა ესმოდეს, რომ აგრესია თუ უპასუხებს. რა თქმა უნდა, აგრესია შობს აგრესიას, ხო? ეს ძალიან ესეთია. აქ სწორედ აქ უნდა შეძლოს ის, რომ მე ხშირად მithქვა მშობლისთვის, რომ თქვენ ხო ამბობთ, რომ აი აღარ ვიცი რა უნდა ვქნა, მეჯიბრება ჩემი შვილი. Da, ამ დროს ძალიან ესეთი ბუნებრივი ის არის, რომ თუ კი ხვდებით, რომ ის ვერ იაზრებს, ვერ ხვდება ამდენს, ნუ ყოველ შემთხვევაში არასრულებს, თქვენ ხო ზრდასრული ბრძანდებით და თქვენ ხო შეგიძლიათ, რომ რაღაცა მისთვის ეს სირთულია, ის მთელი მას გადის ხო ცხოვრების. 3-5 წელი მით უმეტეს საკმაოდ ისეთი რთული პერიოდია, გარდატახვის პერიოდია ბავშვის ცხოვრებაში, არა მარტო შემდეგ 13-14 წელი. ამ დროს არის უბრალოდ რომ შობელმა უნდა შეძლოს და იყოს ძალიან მტკიცე და მომთმენი. აქ დისკუსიაში ჩაბმა ამ დროს, თუნდაც აი ამ იმაზე ხო, აგრესიის დროს, ან ჯიუტობის დროს, რაღაცა ბავშვი წინააღმდეგობა მოყავს არგუმენტები, რატომ არ უნდა გააკეთოს ესა თუ ეს. ამ დროს დისკუსიაში ჩაბმა არის პირდაპირ წამოეგო შობელი ნიშნავს. Და მეორე კიდე ასევე დიდი დანაშაული არის აგრესიით პასუხი ამაზე. Ну, აქ თავისთავად უმჯობესია, რომ რაღაცა დრო აიღონ, აიღოს მშობელმა, იყოს მომთმენი რაღაცა. ჯიბში ჩადგომა ყველაზე უარესი. ყველაზე, ну, ამ დროს ფაქტიურად არაფერი არ იცვლება, ვერც კომუნიკაცია აღარ მყარდება მშობელსა და შვილს შორის და აი ასე არიან ნამდვილად სანამ ვიღაც არ მივა და არ გაანიტრებს ალბათ. Მაგრამ ну აქ ყველა ვარიანტი უფრო შობელი ნაკლებს უნდა მოველოდოს ბავშვისგან ის რომ ბოდიშს მოიხდეს კი ბატონო გავა რაღაცა 5 წუთი 10 წუთის სიბრაზე გადაულის. მთავარია ეს არ გადაუდეს ჩვევაში შემდეგ. რაც აი სკოლის პერიოდშიც, აი ამასაკიდან უკვე ჩამოუყალიბდება ის, რომ ნუ მე თუ ვიტირებ, ანგა თუ გავწვევი და ხელებს თუ გავშლი, ამით მივიღებ ჩემს სასურველს. ეს ნიშნავს, რომ ის უკვე ყალიბდება. არ განახავია ხო, მე რომ მანიპულირებენ ბავშვები დედებს. აი ხომ არ არის თქვათ ერთ-ერთი მიზე, თქვენ თქვით რომ დააკვირვებულ და დაფიქრებულ შობელს უფროს მეტი პასუხისმგებლობა აქვს და მეტად უნდა აკვირდებოდეს თქვა ბავშვის ქცევის დროს საკუთარ ბავშვის ქცევაზე საკუთარ რეაქციას, მაგრამ ну ამის მიუხედავად მაინც ეგებიან ხოლმე პროვოკაციაზე. ხომ არ შეიძლება თქვა ერთ-ერთი მიზეზი ამ პროვოკაციაზე წამოგების მიუხედავად ყველაფრისა იყოს ის, რომ უფროსები ძალიან ხშირად უფრო იმაზე ფიქრობენ, თქვათ, გარშემო მყოფები რა სიტყვია. არა და არა იმაზე, თქვათ, რა შედეგი შეიძლება მოყვეს აი ამ კონკრეტულ სიტუაციაში მის აქციელს ბავშვისთვის. სამწუხარო წეღან სწორედ აი ამას გულისხმობდი მაგ მაღაზის მაგალითს რომ მოვყვანი, რა სიტყვის ხალხი, რა სიტყვის მეზობელი, რა სიტყვის სოფელ ქუჩაში შემხვედრი. იმდენად დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ამას სამწუხაროდ ნამდვილად, იმიტომ რომ სინამდვილეში ეს მერეს ბავშვს აზარალებს მის განვითარებას და ჩამოყალიბებას, ასე ვთქვათ, თუ რა ხერხებით უნდა მიიღოს მან სასურველი, ამას საერთოდ საფრთხეს უქმნის და ეს იმდენად დიდია გავლენა განსაკუთრებით ჩვენ საზოგადოებაში, აი ამის დროს რას იტყვიან, როგორი უზრდელია, როგორი თავხედიან, ნუ საკმაოდ მოქმედებს, ძალიან მნიშვნელოვანია ეს აზრის მშობლისთვის. ასევე მეორე ფაქტორია უბრალოდ რომ იღლებიან და თავი დამანებე, აღარ შემიძლია რაც გინდა ის გააკეთე. ნუ აი მეორე მომენტი ეს არის, ოღონდ ჩუმეთიყავი, კარგი გიყიდი. ანუ ეს უკვე ფაქტიურად შედეგია, ხო? ნებისმიერ შემთხვევაში ან დაიღლება მშობელი, ან მოერიდება სხვისი და ნუ ბავშვი მიიღებს სასურველს. ძალიან სასაცილო ისტორია. ისტორია კი ერთი საყვარელი ბავშვი იყო, ეხა ყო დიდი ბიჭია და მახსენდება, როგორი სასაცილო იყო ხოლმე. დიდი ხნის ნანატრიშვილი გაუჩნდა და
როდესაც რაღაცა უნდა და ხო აი წვანე წინდები მინდა რომ იტყოდა და ნუ დარბოდნენ შოვლები და წვანე უნდა და არ უნდა ყვითელი და ის წვანე ახლა აქ რო არა და სერიოზულად ნერვიულობდნენ ესეთი ის ქონდა რომ მეკითხებოდი ხა რა გინდა ეს ნამცხვარი მოგიჭრა გინდა არ გინდა გამოიცანი გამოიცანი გავნა გამოვიცნო საყვარელი იყო ამას მაგრამ ისეთი ხო მეორე ბავშვის კაჩენამ ყველაფერი თავის ადგილას დააყენა მაგრამ რთულად ალბათ ხო მარ უწყობს ხელს აი რაც ახლა გურანდა ისტორია მოყვა იმასთან დაკავშირებით გამოს ხო მარ უწყობს ხელს ნუ არსებობს მოსაზრება რომ ბავშვები თავდაპირველად ამ თავის საკუთარ თავში манипуляторს ვერაცნობიერებენ ისინი ქვეცნობიერად ახდენენ უფროსებით манипуляებას მაგრამ რაღაც მომენტში უკვე ხვდებიან რომ ეს არის კარგი საშუალება იმის რომ უფროსები შენჭკუაზე ატარო ხო ხომ არ უწყობს აი ამ ქვეცნობიერიდან ცნობიერ манипуляторად გადაქცევაში ხელს თქვათ უფროსების უსიტყვოდ უფროსების მხრიდან უსიტყვოდ გაგება ბავშვების. აი ბავშვს ჯერ ესეც შეიძლება ითქვას რომ ბავშვმა ჯერ თვითონ არ იცის კარგად რა უნდა, მაგრამ უფროსები უკვე უსრულებენ სამსურს ხოლმე. ესეც ხდება, ხო? კი, რა თქმა უნდა, ხდება. აქ ძალიან მნიშვნელოვანია წეღანო ახსენე რომ შობელმა განსაზღვროს ბავშვის საჭიროებები პირველ რიგში და შემდეგ ნუ მოთხოვნილება. უფრო მნიშვნელოვანია აქ საჭიროება, რა თქმა უნდა. ჩვენ ხშირად გვისაუბრი ამ თემაზე რა სურს, რა უნდა. უმჯობესია რომ შობელმა რამდენადაც არ უნდა თვლიდეს და ხშირად ხდება ასე სამწუხაროდ რომ შობელმა შობელი ამბობს რომ მე უკვე თვიცი ჩემ შულს რა სურს. კი ბატონო, ის რაც დასრულია, მან გაიარა მთელი ცხოვრება, მაგრამ ამის მიუხედავად ეს არის ინდივიდი, რომელსაც საკუთარი მოთხოვნილებები აქვს, განსხვავებული პიროვნება და აი აქ უკვე ნაკლებად ანიჭებენ მნიშვნელობას, რომ შეეკითხონ, მისგან მიიღონ პასუხი, ის მეტად უფრო დაკავებული იყოს, თუნდაც თავის პირველ რიგში, თავის თავით, იმით თუ რა სურს გააცნობიეროს, მე შემდეგ თავისი მოვლით და ასე შემდეგ, ნებისმიერ ის იქნება სახლში ჰიგიენა, პირადი ჰიგიენა თუ შემდეგ გაკვეთილები და ასე შემდეგ, რაც უფრო და უფრო იზრდება მოვალეობებიც ემატება, ხო? Ну, айс ра, айс азустат арацнобиერიდან цнобиერში გადასვლას შობლისის ერთ-ერთი შეიძლება რო ვთქვა, რომ იყოს, ხო? კიდე შეიძლება თუ არა, ვთქვა, შობლის, ну, უფროსის მხრიდან მარტო შობლებზე ნუ გავაკეთებთ ხა აქცენტს, შეიძლება იყოს ბებია, ბაბუა, მასწავლებელი, რთული, ხო? თუ კი უფროსები რატომღაც რაღაც მიზეზით თავს დამნაშავედ გრძნობენ ბავშვის წინაშე, ხო? ან დროს ვერ უთმობენ საკმარის, ან მიაჩნიათ რომ ზედ მეტად მკაცრები არიან, მაგრამ იმ კონკრეტულ მომენტში ასე იყო საჭირო და ამიტომ მოიქცენ მკაცრად. ეს დანაშაულის განცდა არასწორი აქციალისკენ ხომ უბიძგებს თავისთავად და მერე ბავშვი ამას აფიქსირებს და უკვე ხვდება რომ ამითი შეიძლება ვთქვა რაღაც. დიახ, ნამდვილად. აი ბებია ბაბუა ახსენეთ, ეს საკმაოდ რთულია ეს მდგომარეობა, ასე ვთქვათ ჩვენთან, იმიტომ რომ ხშირად როდესაც მშობელი რაღაცას უკრძალავს, იცით რა, ძალიან მნიშვნელოვანია, შეიძლება მშობელი არ იყოს იმ მომენტში ცალად მართალი, ნუ რაღაცაზე შეიძლება დათმობაზე წასულიყო, მაგრამ არ წავიდა, ნუ მან მიიღო ეს გადაწყვეტილება. აქ უკვე ცასახად მნიშვნელოვანია, რომ ყველა ოჯახის წევრი იყოს ერთ აზრზე, ასე ვთქვათ. ის რომ შემდეგ ბაბუა ან ბებია ეუბნება, რომ მოდი ჩემთან მოგეფერო, ეს რა როგორ დაგსაჯა დედამ და ასე შემდეგ, ესეც უკვე манипуляციაა ერთგვარი, ბავშვით უკვე. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, ამაზე მინდა რომ გავამოყვილოთ ყურადღება, როდესაც უფროსები ბავშვებს იყენებენ ერთმანეთთან ურთიერთობის გასარკვევად. დიახ, ეს ხშირად ხდება სამწუხაროდ, რა თქმა უნდა, ეს თუ კი ბავშვი ძანცუდი. ხო, თუ კი ბავშვი დილობს რაღაცის მიღებას, ხო? Ну ეს სწავლობს. იწება ის ყურადღებით, ჩულობის ასაკიდან თუ შემდეგ რაღაცას ასრულებს მიღებ. შემდეგ ეს საერთოდ უნდა გახდეს ნორმალური, ხო? უნდა გადავიდეს სხვა ფორმებში, უნდა მიიღოს შობლის დახმარებით და უფროსის დახმარებით უნდა გაიგოს თუ რა არის გზა იმისთვის, რომ ან მიიღო. Ну რაღაც ყველაფერს ვერ მიიღებს, ესეც უნდა ესმოდეს. მაგრამ როდესაც უკვე ზრდასრული ადამიანი
რომელსაც წესით უნდა გქონდეს გავლილი ეს ყოველი ეტაპი, ახდენს ბავშვით მანიპულირებას. ამ დროს რა თქმა უნდა ბავშვი გრძნობს ამ ყველაფერს, რომ ის არის რაღაც ერთგვარი იარაღი იმისთვის, რომ ან დედამთილი და ძალიან დედა და მამა, ან ნებისმიერი ოჯახის წევრი იყოს რაღაცა იმის ქვეშ, ხო, გავლენის ქვეშ მოაქციონ ერთმანეთი. ეს იმდენად რთულად და მტკივნეულად აისახება ბავშვს, შესაძლოა მის ზრდასრულობაშიც კი რაღაცა პრობლემის სახით იჩინოს. Აუცილებლად, დიახ. თქვენ დასაწყისში კიდეც თქვით, რომ ზოგ შემთხვევაში შესაძლოა მანიპულირება, გურანდამ თქვა თუ ავწდები, ხო, რომ მანიპულირება ბევრად უკეთესია, ვიდრე რაღაცა უხეში მეთოდებით რაღაცის დაძალება ბავშვზე, ხო, მაგრამ ჩემი შეფასებით მთლად კარგი ხერხიც არ უნდა იყოს, ხო, ურთიერთობისას მანიპულაცია და თუ თქვათ ჩვენ გვიჩნდება ცდუნება, რომ მაინც მანიპულირების საშუალებით მივაღწიოთ სასურველ შედეგს, ხო, აი როგორ დავძლიოთ ეს ცდუნება? მართლა ღირდეს, რომ მე აუხსნა. Მე ვფიქრობ, ჩემი აზრით, ნებისმიერ ასაკში მანიპულაცია ბავშვით არ არის სწორი. ბავშვით, ხო? ხო, არც ბავშვით და არც ბავშვთან მიმართებაში. აი მაგალითად, კი ბატონო, შეიძლება თქვენ შემთხვევაშიც ნუ გაამართლა, ხო, ამან, მაგრამ შემდეგ მნიშვნელოვანია ზღვარი მაშინ უნდა მოხდეს იმის, რომ უფრო და უფრო ხშირად და ხშირად არ გამოვიყენო, იმიტომ რომ შობელსაც მოწონს ეს პოზიცია, უი რა კარგია, გამომივიდა, მოდი კიდევ ვწდი, ხო? ეს შეიძლება უფრო გახშირდეს, დიახ. დიახ, რომ რაღაცა მიიღოს. ისე იგივენაირად არის ბავშვისთვის, თუმცა აქ ამ შემთხვევაში უკვე მე აღნიშნე კიდეც, რომ სამართლიანობა მშობლის მხრიდან ძალიან მნიშვნელოვანია. შეიძლება იტიროს ბავშვმა, არ ვიცი, წესით არ უნდა გაგრძელდეს რაღაცა საათები ბავშვის ტირილი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში ის, რომ აი ახლა ასია საჭირო, მე შენ კი არ გატყუებ, მე შენ სიმართლეს გეუბნები, ახსნა ნებისმიერ ასაკში, იქნება ეს 5 წელი, 3 წელი, ჩვილობის ასაკშიც კი არის ასეთი მოსაზრება, რომ როდესაც დედა მიდის და ტოვებს ბავშვს, ნუ გარეთ გადის, ხო, აი აქ ამ დროსაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი თუნდაც ჩაჩურჩულოს, მოეფეროს და უთხრას, რომ იკო ცოტა ხნით მიდის და აუცილებლად დაბრუნდება. აი ის რომ ეპარებიან ბავშვებს, ნუ ესეც რაღაცას აძლევენ, ატყუებენ, ხო? აი ესე ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ნუ მე აფუჭებს ურთიერთობას. აფუჭებს ნამდვილად ურთიერთობას, დიახ, და შემდეგში კიდევ უფრო შეიძლება რაღაცა რთულად აისახოს ეს ბავშვზე. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს დიდი ცდუნება, ასე ვთქვათ, ერთხელ გამომივიდა, მოდი კიდევ მეორეც, მარტივი ხერხი ამ დროს ბავშვთან ნუ და გვავიწყდება, რომ ისიც გაიზრდება შემდეგ და მისთვისაც ეს მარტივი ხერხი გახდება და თუ კი შემდეგ მას ბუნებრივად ექნება განცდა იმისა, რომ როდესაც ის იყო მანიპულაციის მსხვერპლია, დიახ, ან მსხვერპლია, ხო, როგორც მანიპულატორისთვის მსხვერპლი არის, შესაბამისად მე მისთვისაც ჩვეულებრივი გახდება აი ეს მომენტი, რომ თვითონ იყოს მანიპულატორი და სამაგიერო, ასე ვთქვათ, რაღაც არაცნობიერი. ან შესაძლოა ვთქვათ, ბავშვი, რომლითაც ხშირად მანიპულირებდნენ, არც თვითონ არ გადაიქცეს, ხო, მანიპულატორად, მაგრამ იყოს ყოველთვის მთელი ცხოვრების მანძილზე მანიპულაციის ობიექტი. შესაძლებელი. ამ ძალიან ბევრი რისკია, ამას ვამბობთ ზოგადად, შეიძლება კიდევ ბევრი რაღაცა გამოვყოთ, მაგრამ ნუ პირველი უპირობო და მნიშვნელოვანი არის ის, რომ მშობელი უნდა იყოს სამართლიანი, რაღაცა დობაზე იყოს დამყარებული, დიახ. ამიტომ ბავშვს რო დაპირდები, აუცილებლად უნდა და თუ ვერ მოხდება შესრულება, ბოდიშის მოხდა აქ ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ნუ რაღაცა ხდება. უმჯობესია რომ კი აუცილებლად უნდა შესრულდეს, თორე ამას არ პატიობენ. მერე იციან რომ ეს დაშჯა აღარასოდეს აღარ მოყვება ამ მის ცუდს. ანუ ფუჭი მუქარა. დიახ, დიახ, დიახ. ერთი ჩემი მეგობრის შვილია კიდე წონა აკლდა და დაეზარა რა ეთქვა, ძალიან ნიჭიერი ბავშვია და უცებ სწავლობს და დაეზარა ესწავლა და იცახთა ხოლმე რომ შეაო და ახლა იცით როგორია მგვალია ბავშვი. იმი მანიპულაციების თავისი გაიტანა ბევრჯერ და გამოვიდა ეს რომ აი ამაზე ზედმეტი ჭარბი წონა დაუგროვდა. ხო, აი ამაზეც მინდოდა მეთქვა, რომ ნუ მაგალითად ხა რაღაცა მაგალითები, როგორ მანიპულირებენ ბავშვები მშობლებით. ამას ძალიან ბევრი აკეთებს. მე მშია, ოღონდ არ იმეცადინოს. ან წყურია, ნუ ძილის წინ შეიძლება, ანუ სულ ცოტა, აი ხშირად ის
მის ფრაზა, აი ხუთი წუთიც და ეს ხუთი წუთი გრძელდება უსაშუალოდ. გთხოვ, აი ყველაზე მეტად რაც შეიძლება რაღაცა საათობის განმავლობაში იყოს ეს გთხოვ და ნუ ყველაზე რთული რაც არის და ყველაზე დიდი დანაშაული ასე ვთქვათ, აი 1000 თხოვნის შემდეგ რომ კარგი თავი დამანება. აი აქ უკვე იმდენად უმტკიცდება ბავშვს აი ეს თავისი ქცევა კი, რომ შემდეგ ეს ერთსაათიანი კითხვა გახდება ალბათ უფრო ხანგრძლივი და ნუ ამ დროს რა თქმა უნდა მაგალითად ხუთი წუთით კარგი გზა არის რომ შობელმა მისცეს რაღაცა ტაიმერი ჩართოს, რაღაცა ხმა იქნება ხო, რომ ეტყვის რომ მორჩა, შემდეგ ნებისმიერ შემთხვევაში მოკიდოს უბრალოდ ხელი წაიყოს, არ მისცეს კომპრომისი რა იყოს. არა ხო, რაღაცა კი რაღაცა ამანაც დათმოს და ცოტა ამისგანაც უნდა იყოს, იგივე ძილის წინ წყალი მიდა მერე საპირფარე შემოუნდება მერე უმოშივდა და ანუ ესეც რო არ დაიძინოს, მაგრამ ნუ აი ჯობია რომ მანამდე თუ კი იცის რომ 9 საათზე უნდა იყოს საწოლში რაღაცა 15 წუთით ადრე, მოდი ახლა მოვითავთ, ანუ შევამზადოთ წინასწარ, რამდენი დრო აქვს ამისთვის რომ ეს ყველაფერი მოიმთავროს, მაგრამ შემდეგ არა მორჩა, ანუ ეს უნდა იყოს ძალიან ტკიცე და შეუვალი უნდა იყოს შობენ ძლიერი. მე ახლა გამახსენდა, მე შეიძლება ალბათ ჩაითვალოს ბავშვის მიერ პრობლემ მანიპულირების ერთ-ერთ მაგალითად, ჩემი ერთი ნაცნობის ბავშვს ჰქონდა ესეთი ხერხი ღამით დროზე არ დაძინების გამომუშავებული, რომ მან ძალიან კარგად იცოდა, რომ მამა სამსახურიდან მოდიოდა დაღლილი და ადრე ეძინებოდა ხოლმე. და როცა მამას ეძინა, დედა ყოველთვის ცდილობდა, რომ ნაკლებად, რაც შეიძლება ნაკლებად ეხმაურად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ამ მომენტს ეს რო დააკვირდა ეტყობა, ეს მიხვდა რომ დედა მას ვერც ეჩხუბება, როდესაც არ იძინებს თავის დროზე, ვერც მამას ეტყვის რომ ბავშვი არ მიჯერებს და უთხარი რომ დაიძინოს და ისე კოხტად იყენებდა ხოლმე ამ მას მომენტს, სიტუაციას. ეს გადავეთეთ, ისეთი ჩემიაც რომ მეუბნებოდა, ისეთი შეგრძნება მაქვს რომ აი ელოდება იმ მომენტს, როდესაც დაიძინებს მამაო, რომ მე თავისი გააჭენოსო რა. კი, აი ასეც მინდოდა რომ მეთქვა, აი манипуляция ოჯახში ზოგადად ხდება ისე რომ ბავშვი თუ კი უფროსი ცდილობს წეგან ახსენეთ რომ შეიძლება რაღაცა კონფლიქტის არიდების გზა გამოიყენოს, ნუ ეს მეორე საკითხი არის თუ არა სწორი გზა, მაგრამ მაინც ხშირად ბავშვი როგორც манипуляტორი ოჯახში შესაძლოა იყოს რაღაცა აგრესიის გამომწვევი მაგალითად დაძაბულობის მშობლებს შორის. ნუ იქ კი აკეთებენ მაგალითად იქ მამას უთხრას შეკითხვაზე რატო არ მეცადინე რომ აი დედა მეზობლებთან იყო და არ დამეხმარა, დედას უთხრას რომ მამამ დამიზახა და ეს რაღაცა, ანუ ერთმანეთს დააპირისპიროს ასე ვთქვათ. ამ დროს შეიძლება სულაც არ იყოს ეს და ალბათ უფრო ხშირ შემთხვევაში არ არის ეს გამიზნული იმისთვის რომ ისინი აჭუბოს ერთმანეთთან როგორც უფროსების შემთხვევაში ბავშვით манипуляრების დროს, მაგრამ ეს არის უკვე არაცნობიერი თავდაცვის მექანიზმად იყენებენ ასე ვთქვათ, რომ ნუ იმას კი ხვდება რომ დედა რა არ მოსწონს დედას მამაში და მამას დედაში და ამ სიტუაციას იყენებს და შემდეგ არის კონფლიქტი ამ დროს ბავშვის გამო ასე ვთქვათ ხშირად ხდება. თავი დაცვა თუ შეიძლება манипуляტორისაგან? დიახ, ნამდვილად შეიძლება თავის დაცვა. მაგალითად, როდესაც ჩვენ აქ ალბათ ასაკსა აქვს მნიშვნელობა, ხო, თავის დაცვა, ნუ ზრდასრული ადამიანისთვის ალბათ უფრო მარტივია ვიდრე ბავშვისთვის. იქამდე სანამ ბავშვი არაცნობიერებს, რომ ის მსხვერპლია, ასე ვთქვათ, манипуляტორის, როდესაც უფროს სეპტემბერ გვაქვს საქმე და როდესაც ხვდებით რომ იყენებს რაღაცა, საერთოდ უფროსები ძირითადად სამ გზას იყენებენ манипуляციის თავიდან არიდებს. ხო, პირველი რომ манипуляცია მოახდინონ, რაღაცა განტკიცება, დიახ, პირიქით, ხო, მოახდინონ დადებითი განტკიცება უარყოფითი ან პირიქით, ნუ რაღაცა დასჯა შეიძლება იყოს და პირიქით რო ავიღოთ, ანუ მსხვერპლმა უნდა შეძლოს განსაც როდესაც შესაძლოა მიხვდება რომ ის არის მსხვერპლი, ასე ვთქვათ, манипуляტორის. ესე დღევანდელი გადაცემის შემდეგ ბევრი ვინ გაიცნობიერებს ჩვენი მსმენელი რომ არსებობს ასეთი ფენომენი манипуляცია, რომელიც არც ისე სასიამოვნოა როცა შეხები და თუ ამისგან დაიზღოს თავს, რა თქმა უნდა.
რაღაცა სხვა გზას მოძებნის. ხო, და როდესაც გააცნობიერებს უფროსი, რომ ის არის მანიპულაციის მსხვერპლი, პირველ რიგში მნიშვნელოვანია, რომ განსაზღვროთ რა მეთოდებით ახდენენ ჩვენს მანიპულირებას. თუ ეს არის ემოციური, არის ეს რაღაცა საჩუქრებით, პირველ რიგში ჩვენ უნდა შევძლოთ თქვა უარი და ჩვენ აღარ უნდა გვინდოდეს, რომ ვიყოთ მსხვერპლი. Vigrațas și s-a zlua, mostondes kide, sami mașe copna, ho, nu ragațas igreps, tu tonac, tu igreps, am șept hoași. Kia, ragațas hargebal, salva, tu tonac igreps, imit ori manipulator, ragațas gageteba strous, magram, nu, este san saharo, isit gasem, ragațas andros, ho, imit tu stromeșen, ai magalitet gamax, deha, sociolog, psiholog, și aris, aseti, arși, pehișe, opis, principii cu ea, rodesat, gerb, atara, tronac, გაიძულე პრო ასე ვთქვათ ჯერ უფრო სწორედ ჯერ დიცგეუბნები რაზეც შესაძლოა და დიდი შანსია რომ უარი მივიღო და შემდეგ უკვე ისეთ თხოვნას რომ ანუ კაი ამაზეც ხوار ვეტყვი ახლა უარს და მე ნუ აქ ნიშნავს რომ ეს გამოჭერილია უკვე ასე ვთქვათ მსხვერპლი და შემდეგ ყოველი თხოვნა ყოველ ჯერზე უქნება უფრო მეტი და უფრო მეტი ანუ ერთი თუ დაითანხმე მე უარის თქმა უკვე გაჭირდება და ხო აი აქ პირველ რიგში თვითონ უბრალოდ გააცნობიერეს რომ აღარ სურს ამ როლში ყოფნა და უარი თქოს ალბათ იმაზე სარგებელზე რასაც თვითონაც სანაცვლოდ იღებს თუ კი ეს არის ემოციური რაღაცა თავისი თავი უნდა აკონტროლოს ალბათ უფრო და ეს იქნება რაღაცა შეეცადოს ყოველ შემთხვევაში ამით რომ ეს ცნობილი არის რომ სამჯერ უნდა ათქმევინო ხო რა კარგი ამინდია ასე იყო ხო ხაისე ხო კარგად გზნობთ მეთოდები კიდე მესამეჯერ რაღაცა ხრალამაც ჭიქა მოგწონს ხო და მე როგორ ყველაფერზე ხოლოს გეუნება ადამიანი აი ესეთი რაღაცები ალბათ ძალიან საინტერესოა იმიტომაც უნდა ადამიანი ფსიქოლოგიაში იცნობდეს იმიტომაც თუ ან თავის თავს მაინც ალბათ დის ბავშვს ანუ ჩვენი საკუთარი თავის ცნობა არის ალბათ შეცნობა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ სინამდვილეში რა მინდა მე აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. მე ჩემით ვერ შეძლებენ მანიპულირებას, თუ მე ზუსტად ვიცი, რა მსურს და რისი გაკეთება მინდა. ეს კომპრომისზე წასვლა და რაღაცის შესრულება, რა თქმა უნდა, ეს არნიშნავს, რომ მე რაღაცა მანიპულაციის მსხვერპლი ვარ. არა, უბრალოდ რაღაცა ეტაპზე მეც მაქვს სურვილი რაღაცაში მონაწილეობის მიღების, თუმცა ჩემი ნება უნდა იყოს ძლიერი იმისთვის, რომ არ გავხდე მსხვერპლი მანიპულაციის. Ურთიერთობა თუ ზარალდება ბავშვებსა და უფროსებს შორის ურთიერთ მანიპულირების შედეგად. კი, აი წეღან როგორც ვისაუბრეთ, როგორ ხდება ეს, თუ კი აგრესია, აგრესიას შობს, თუ კი ეს ოჯახში ხდება ბავშვით. ანუ გასაგებია, ეს კი მაგრამ იცით რა ვიგულისხმე? Თუ ორივე მხარე, ასე ვთქვათ, კომფორტულად გრძნობს ამ მანიპულაციის გინდათ მსხვერპლი იყოს, გინდათ მანიპულატორი იყოს. კომფორტულად გრძნობს ერთ თავს. აი ესეთ ურთიერთობაში ხო ეს რაღაცა არ არის თითქოს ნამდვილი ეს ურთიერთობა გულში. რაღაცა აკლია და აი ეს ვიგულისხმე თუ ზარალდება. სანამ ალბათ სანამ გაუცნობიერებელია ეს ყველაფერი შესაძლოა უცნობიერდაც ხდება, მაგრამ თუ კი ბავშვთან გვაქვს საქმე, სანამ გაუცნობიერებელია შესაძლოა ის ფიქრობდეს რომ კომფორტულად გრძნობს, მაგრამ მივარ რაღაცა ეტაპზე, სადაც მიხვდება რომ ეს ყველაფერი იყო ტყუილი, რომ ეს უფრო შემდეგ დაძაბავს უფრო მეტად ურთიერთობას, ვიდრე შეიძლება იმ მომენტში აქვთ რაღაცა ურთიერთობაში პრობლემები. თუ კი ასეთი შემთხვევაა, ხო? თუ ასეთ შემთხვევას განვიხილავთ, რომ კარგად გრძნობენ თავს, მაგრამ ძალიან დიდი შანსია, რა თქმა უნდა, ყველა შემთხვევაში არა, იმიტომ რომ ძალიან ბევრნაირი ადამიანი და ვერ განსაზღვრავთ ზუსტად ინდივიდუალურია ყოველი შემთხვევა, მაგრამ რაღაცა ეტაპზე არის შემთხვევები, რომ მიდის იქამდე, რომ ნუ ეს ყველაფერი ყოფილა ტყუილი და ისე შეიძლება გაფუჭდეს ურთიერთობა, რომ საერთოდ კომუნიკაციის სურვილიც აღარ იყოს. Ну, ეს უკიდურეს შემთხვევაში, რა თქმა უნდა. Потом ამბობ, რომ ბევრი შემთხვევა ამასთან დაკავშირებით. Да, ведь я вот имедгацруება დაეუფლება მე ადამიანს, რომელიც მიხვდება, რომ არის манипулиრების სხვერპლი. Მაგრამ საერთოდ, როდესაც ურთიერთ შეთანხმებული, ალბათ რაღაც სხვა რამე უნდა ერქვას, უკვე манипуляция აღარ ქვია. Манипуляция ყოველთვის გულისხმობს, რომ არ გესმის. დიახ, დიახ. ვიღაცას რაღაც უპირატესობა აქვს. ხო. კი, თუმცა ეს სწორად აღნიშნეთ. ეხლა როგორი ბავშვები მოდიან, მე მგონი ბავშვებისგან მშობლების
manipulează უფრო მეტი შემთხვევა, მე მგონი ვიდრე ფირიქი. Გადაცემია. Გადაცემის დრო ამოიწურა. Smenel შეახსენებ, რომ მედიატორს უსმენდა, რომელიც საქართველოს ფსიქოლოგთა და ფსიქოთერაპევტთა ასოციაციის მხარდაჭერით მზადდება. Მე გადაცემის წამყვანი მაია მაცხონაშვილი ვარ. დღევანდელ გადაცემას სტუმრობდნენ ფსიქოლოგი ნათია ცერცვალე და ჟურნალისტი გურანდა კასრაძე, ვიდრე დაგემშვიდობებით გეტყვით, რომ მედიატორის და რადიო ერთის სხვა გადაცემების ვიდეო ჩანაწერების ნახვა შეგიძლიათ ვიდეო პორტალის YouTube-ის დახმარებით, ხოლო აუდიო ჩანაწერების მოსმენა საიტზე რადიო ერთი წერტილიჯი ხმის რეჟისორ თეა ბიჭაშვილთან ერთად გემშვიდობებით შევხვდებით მომავალ პარასკევს ტალღაზე 102:04. გამგზავრდებით. მედიატორი. მედიატორი არის გადაცემა უფროსებისა და მოზარდების ურთიერთობებზე. დატოვე სასარგებლო ჩანაწერი, მოისმინე კომპეტენტური აზრი და გაუზიარე სხვას საკუთარი გამოცდილება. ყოველ პარასკევს 16:00-დან 10:00-ზე. მედიატორი. Gadatseba bavshvebze uprosebisatvis. Mediatori.